Idevartul magazinului pentru urmărit așa cum am văzut Premier-ministrul Arabta Gairti a nebulit să amire obișnuit vizită Grzeldeba, Irakli Kharibashvili, tolerant obisnuit de tana arsebobis ministrul Shekhta. Romelit Sakartveloshi ganxortsielebuli ert-erti qvelaze mtsxvili, 150 milioane de dolari ghirebulebis investițiis mplobelia. Mkhareba or qveqanas shoris tanamshomlobis gaghrmavebis perspektivebi ganixiles. Mtavrobis metaorma aghnishna, rom Arabta Gairti a nebulit să amire obi mimzidveli komertsiuli, savaçro da teknologiuri tsentria da dasapasebelia misi mzardi saerteshoriso pozitsionireba. Qvela mimart Oficialuri șehodrebi șemdek șeih Nahian Mubarak al Nahian Mairakli Kharibashvilis samușao sadilze umaspinzla. Gamartuli audiențiis ert-erti mtavari tema ori kveqnis ekonomikuri urtiertoba. Ekonomikis ministris ganxadebit momavali tsilis dasatsqishi shesadzlebloba ikneba saqoveltao ekonomikuri tanamshromlobis gaformeba romelits chvens kveqanas damatebit shesadzleblobebs moudans. Chuan ძალიან წარმატებით დაასრულეთ მოლაპარაკებების პირველი რაუნდი სექტემბერში, რომელიც გულისხმობს ორ ქვეყანას შორის საყოველთაო ეკონომიკური თანამშრომლობის შესახებ შეთანხმების გაფორმებას და როგორც დაადასტურეს ჩვენმა კოლეგებმა, მომავალი წლის დასაწყისში უკვე შესაძლებელი იქნება მეორე რაუნდის დასრულების შემდეგ ასეთი შეთანხმება გაფორმდეს ქვეყნებს შორის, რაც მოიცავს მათ შორის თავისუფალი ვაჭრობის საკითხებს, რაც ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ამ შეთანხმების Parglepsi, ce încă ne pașa, s-a șualebar, s-a halistes investiții, s-a cartelușii. Titkmis Oritzlis Ganmalobashi, Kveqanashi dafiksirebul mzard ekonomikur parametrebs finansta ministris moadgile, khelisuflebis storda gdzelvadian perspektivaze gatvil politikas ukavshirebs. Mikhail Dunduas ganxadebit geopolitikuri gamotsovebis fonze stabiluri foni sakartveloshi mnishnolovan mastimulirebel funktsias asrulebs, rats samomavlod damaimidebeli prognozebis gaketebis sashualebas izleva. Sakstatis monatsemebit sakartvelo ornishna ekonomikur zrdis machonebels inarchunebs. Gasul 9 tvashi realurma zrdam 10.2% შეადგინა. Გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით გამოჯობესებულია ყველა პარამეტრი, მათ შორის თითქმის სრულად არის აღდგენილი ტურიზმისგან მიღებული შემოსავლები. Საერთაშორისო სავალუტო ფონდის პროგნოზით 2027 წლისთვის საქართველოს ეკონომიკა ერთსულ მოსახლეზე 10.000 დოლარიან ნიშნულს პირველად გადააჭარბებს. Ძალიან კარგი ის ეკონომიკური ზრდა, რომელიც დაფიქსირდა 9 თვის განმავლობაში 10%-ზე მაღალი ეკონომიკური ზრდა, რაც გვაძლევს რეალურ იმედს, რომ წლის ბოლო წელი ჩვენ დავასრულოთ ორნიშნა ეკონომიკური ზრდით. Ეს ერთი. Მეორე, რაც მნიშვნელოვანია, ბუნებრივია რეგიონში გამოირჩევა და მსოფლიოში ერთ-ერთი საუკეთესო ეს მაჩვენებელი და უფრო მაღალია, ვიდრე საბოლოო ფონდის პროგნოზი იყო, თუნდაც ახალი, რომელიც ძალიან კარგია. Ეს მარტო ეს მაჩვენებელი არის გამორჩეული და მნიშვნელოვანი სტიმული იმისათვის, რომ რეფორმები უფრო გულმოდგინდეთ და სწორად განვახორციელოთ. Რაც შეეხება საბოლოო ფონდის პროგნოზს, რომელიც გამოქვეყნდა საქართველო მეორე ადგილზე გავიდა ერთულ მოსახლეზე მთლიან შედარებით დიდ ამერიკულ დოლარში 2021-2027 წლების მაჩვენებელი. 2022-2027 წლებში ერთულ მოსახლეზე რეალური მთლიან შედარებით მაჩვენებლითაც მეორეა და აგრეთვე სყიდულმდარიანობის პარიტეტის მიხედვით, რომელიც საერთაშორისო დოლარებში ითვლება და ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული საზომია კეთილდღეობის, ამ მაჩვენებლითაც ერთულ მოსახლეზე 2022-2027 წლებში საბოლოო ფონდის შეფასებით საქართველოს მეორე ადგილზეა ამ ზრდის მაჩვენებლით. Ეს ძალიან კარგი შედეგია და ეს პირდაპირი სიგნალია ინვესტორებისათვის, პირდაპირი სიგნალია ეკონომიკის აქტორებისათვის, რომ გააქტიურნა საქართველოს რეგიონში გამორჩეული ქვეყანა გახდეს საქართველო. Gradi economicuri აღდგენა თბილისში ადგილობრივი ეკონომიკური განვითარების მე-12 ფორუმი იმართება. Ღონისძიებას დედაქალაქის მერი საკრებულოს თავმჯდომარესთან ერთად დაესწრო. Ფორუმზე მწვანე ეკონომიკის, მიგრაციის, ეკონომიკური გავლენების, სოციალური პოლიტიკისა და ურბანული სიღარიბის შემცირების, ასევე ბიზნეს მეგობრულ ქალაქებში ინვესტირების საკითხები განიხილეს. Პლატფორმის მიზანი გამოცდილების თანამედროვე მიდგომებისა და იდეების გაზიარება. Ადგილობრივი ეკონომიკური განვითარების ფორუმი 2007 წლიდან იმართება, რომლის ფარგლებშიც დედაქალაქის ყოველწლიურად, როგორც ადგილობრივ, ასევე საერთაშორისო დონის სპიკერებს, სხვადასხვა დარგის ექსპერტებს, მუნიციპალიტეტებისა და აკადემიური წრეების წარმომადგენლებს მასპინძლობს. Ღორიძიება ორი დღის განმავლობაში გაგრძელდება. Დედაქალაქის მიმართულებით
შემიძლია გამოხო რამდენიმე მნიშვნელოვანი კომპონენტი, ეს პირველი შეიძლება იყოს ტურიზმი, მცირე და საშუალო ბიზნესის განვითარება, სამშენებლო სექტორი, რომელიც უმნიშვნელოვანესი კომპონენტია ზოგადად ქვეყნის ეკონომიკურ განვითარებაში, ქალაქის სწორი ურბანული განვითარება, რაც ძალიან მნიშვნელოვანია და ასევე უნდა აღინიშნოს ის, რომ მნიშვნელოვანი რეფორმები იქნა განხორციელებული ამ მიმართულებით და რა თქმა უნდა ყოველთვის ყურადღება მიექცევა ქალაქის სწორ განვითარებას. ძალიან მუხარული ვარ, რომ აქ ვიმყოფები. თბილისი იყო პირველი ქალაქი, რომელიც CBRD-ის მწვანე ქალაქების კონცეფციას შეუერთდა. კმაყოფილები ვართ აქ მიღწეული შედეგებით და წარმატებებს ვუსურვებთ თბილისის მერიას პროექტების განხორციელებაში. ძალიან კარგი პლატფორმაა იმისათვის, რომ გავცვალოთ იდეები. ვისაუბრეთ კონკრეტული ინსტრუმენტის შესახებ, რომელსაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ქვეყნის კრადი განვითარების კუთხით. ეს გახლავთ ჩვენი დიასპორა, ადამიანური კაპიტალი, მიგრანტები, რომლების როლიც არ შემოიფარგლება მხოლოდ მზარდი ფულადი გზავნილებით, არამედ ისინი აქტიურად არიან ჩართულები სხვა კუთხითაც, კერძოდ წარმოადგენენ ხიდს ადგილსამყოფელ ქვეყანასა და საქართველოს შორის, ასე ვთქვათ, ბიზნეს ურთიერთობებში. Იაპონიის საელჩოსა და საქართველოს ბიზნეს ასოციაციის ორგანიზებით თბილისში კიდევ ერთი ბიზნეს ფორუმი იმართება. ფორუმი მიზნად ისახავს იაპონია-საქართველოს ურთიერთობების შემდგომ გაღრმავებას და ფორუმის მონაწილე ქვეყნების ბიზნეს წარმომადგენლებს შორის კავშირის დამყარებას. ღონისძიების ფარგლებში საქართველოს, იაპონიის და აზერბაიჯანის ბიზნეს წრეების წარმომადგენლები, ასევე მონაწილე ქვეყნების ხელისუფლების მაღალი რანგის თანამდებობის პირები და სამთავრობო და არასამთავრობო უწყებების წარმომადგენლები რეგიონში არსებულ ბიზნეს გამოწვევებსა და შესაძლებლობების შესახებ მსჯელობენ. Დისკუსია გაიმართება ისეთ აქტუალურ საკითხებზე, როგორიცაა მდგრადი ბიზნეს გარემო, რეგიონის სავაჭრო პოტენციალი და ენერგეტიკული და კლიმატთან დაკავშირებული გამოწვევები. ძალიან მოხარულები ვართ, რომ დღეს შეძლეს იაპონურმა დაახლოებით 20-მა კომპანიამ საქართველოში ჩამოსულიყვნენ, ესეთი ღონისძიება გაგვემართა, სადაც იქნება საუბარი, რა შესაძლებლობები არის საქართველოში, რომ შემდეგ ამ კომპანიებმა გამოიყენონ შესაძლებლობები. მნიშვნელოვანია, რომ აღნიშნული მიმართულებები, რომლებიც საქართველოსთვის პრიორიტეტულ მიმართულებებს წარმოადგენს, სექტორების იგულისხმება ენერგეტიკა, ასევე ტრანსპორტი, ლოჯისტიკა, ვაჭრობა და მასთან დაკავშირებული სხვადასხვა სფერო. Japan Business Forum in Tbilisi. მოხარული ვარ, რომ მსგავსი მასშტაბის ფორუმი იმართება. კონფერენცია ხელს შეუწყობს საქართველო-იაპონია შორის ურთიერთობის გაღრმავებას, განსაკუთრებით ბიზნესის მიმართულებით. იაპონელი ბიზნესმენები სწორედ საინტერესო კავშირების დასამყარებლად არიან ჩამოსული. ამასთან, ეს ფორუმი ძალიან დროულია, მაშინ როდესაც უკრაინაში ომი მიმდინარეობს. საქართველოს ბიზნესის ხელშეწყობის მიზნით არაერთი ღონისძიება ტარდება, რაც ქვეყნის საინვესტიციო კლიმატს კიდევ უფრო მიმზიდველს ხდის. Deputat Irakli Khakhubias gardatsvalebis gamo parlamentis tsevtas saerto gadatsqotilebit plenarulis khdoma daikhura. Mimdinare sasasio kviris dghis esrigit gatvalisinebuli sakitkhebis ganxilvas parlamenti khvalidan gaagrzelebs. Deputatebma tragikulad da gardatsvlili kolegis Irakli Khakhubias khsonas tsutieri dumilit patevi miages. Parlamentis tamzdomare maghlishna rom Irakli Khakhubia gamorcheula tbili da patrioti adamiani iqo. Deputat Irakli Khakhubias dghis dagzalaven. Colegii, დღეს ჩვენ ვემშვიდობებით ჩვენს გამორჩეულ მეგობარს და კოლეგას ირაკლი ხახუბიას. Ის იყო ორი მოწვევის პარლამენტის წევრი, როგორც მაჟორიტარი დეპუტატი, საკუთარი მშობლიური კუთხის წარმომადგენელი, რომელზეც ის უზომოდ იყო შეყვარებული. Მისი ყოველდღიური ფიქრი, მისი ოჯახის სიყვარულს და მისი სამშობლოს უანგარო სამსახურს ეკუთვნოდა და ამიტომაც იყო ის გამორჩეულად თბილი და გამორჩეულად პატრიოტი ადამიანი. გთხოვთ, წუთიერი დუმილით პატივი მივაგოთ მის სონას. Parlamentში ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტზე ომბუდსმენობის კანდიდატის მაკა მინდიაშვილის მოსმენა დასრულდა. კანდიდატმა დეპუტატების შეკითხვებს უპასუხა. კანონმდებლებს მინდიაშვილთან კითხვები ჰქონდათ მის მიუკერძოებლობასთან დაკავშირებით. ერთ-ერთი კითხვის პასუხად მან განაცხადა, რომ მიხეილ სააკაშვილს პოლიტპატიმრად მიიჩნევს და მისი არჩევის შემთხვევაში ყველაფერს გააკეთებს ექსპრეზიდენტის გასათავისუფლებლად. ცნობისთვის, მაკა მინდიაშვილი 2021 წელს გურჯაანის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატად იყრიდა კენჭს პარტია ნაციონალური მოძრაობიდან. Manamdeki is თავისუფალი ზონის აქტივისტი იყო.
კანონში წერია, რომ სახალხო მცველის უპირატესი მოვალეობა არის ადამიანის უფლებების დაცვა. კრიტერიუმი რა არის? მოვალეობა გასაგები არის ასევე კრიტერიუმები. განსხვავებულია სინონიმები ხო არ არის კრიტერიუმები და მოვალეობები? თუ სინონიმებია. განსხვავებული არის, რა თქმა უნდა. არ არის ხო სინონიმები, თუ არის კრიტერიუმი და მოვალეობა? სინონიმები არის, კი. ინსტიტუციური მეხსიერება, ალბათ ეს ტერმინი ცნობილია თქვენთვის. ინსტიტუციური მეხსიერება. რას გულისხმობთ? ინსტიტუციური მეხსიერება ძალიან კონკრეტულ რაღაცას გულისხმობს, არის ცით რას გულისხმობს. არა. ამდენად იცნობთ სახალხო დამცველის ყოველწლიურ ანგარიშებს ადამიანის უფლებებისა და თავისუფლების გამარჯვების შესახებ. კი, ხშირად თითქმის ყოველთვის მომისმენია. მოსმენა ერთია, წაკითხვა მეორე, თუ გაცნობილ ხარ თქვენ თვითონ. აქამდე არ გავცნობილ ვარ, წაკითხვით არ გავცნობილ ვარ, ისე მომისმენია. თქვენი აზრით 2012 წლებში საქართველოს მოქალაქეებს ართმევდნენ საკუთრებას უკანონო გზით? ანუ ულახავდნენ ამ ფუნდამენტურ უფლებას? კი, იყო ძალიან ბევრი ფაქტი და ძალიან ბევრი კანონდარღვევა ამ საკითხებთან დაკავშირებით. შესწავლილი გაქვთ პროკურატურის პრაქტიკა ამ მიმართულებით? თვალი თუ გაქვთ გადავლებული? აი მე შემიძლია გითხრათ, რომ დაახლოებით ბოლო 6 წლის მანძილზე 457 პირი იყო ცნობილი დაზარალებულად საქართველოს პროკურატურის მიერ. ეს 2012 წლამდე ამბობთ? არა, 12 წლამდე. დიახ, 12 წლამდე ფაქტებთან დაკავშირებით და შემთხვევებთან დაკავშირებით. აქედან 323 პირს 60 მილიონ ლარზე მეტი ქონება დაუბრუნდა უკან. თქვენი აზრით როდის იყო ეს ქონება წართმეული? თქვენ გინდა თქვა რომ მიხეილ სააკაშვილის პერიოდში, ხო? აბა მე არ ყოფილი ვარ საქართველოს პრეზიდენტი მაშინ. ის იყო. მან არიცოდა ამის შესახებ? არიცოდა ამის შესახებ არაფერი? სხვა რაღაც მგონია. აბა რა გონია თვითონეთ? დიახ, მე უფრო მგონია რომ თვითონ გარემოცვა აკეთებდა ამ ყველაფერს ვიდრე მიხეილ სააკაშვილი. და ბოლო კითხვაა და ამით დავასრულებ. ვფიქრობთ რომ მიხეილ სააკაშვილი პოლიტპატიმარია დღეს? დიახ, მე ვფიქრობ რომ მიხეილ სააკაშვილი არის პოლიტპატიმარი. 2013 წელს როგორც აქ წერია, გაწევრიანდებოდით ნაციონალურ მოძრაობაში, ყველაფერი გააკეთა გარემოცვამ და არა მან. მან იცოდა, რა თქმა უნდა, ეხა როგორ შეიძლება არ იცოდე რა ხდება შენს ქვეყანაში? თუ იცოდა, ესე იგი არ არის პოლიტპატიმარი. ის საქართველოს მესამე პრეზიდენტი იყო. და მაგას რა მნიშვნელობა? კანონის წინაშე ყველა არ არის უკაცრავად. კანონის წინაშე ყველა თანასწორი არ არის? ყველა თანასწორია, მაგრამ პრეზიდენტობა ინდულგენცია? თქვენი აზრით. არის, კი, რატო არ არის, კი? ნაციონალური მოძრაობის ყოფილი წევრის აღიარება აკაკი ბობოხიძემ საჯაროდ დაადასტურა, რომ მიხეილ სააკაშვილის რეჟიმის დროს ქვეყანაში ავტორიტარიზმი იყო. ეს განცხადება ბობოხიძემ ერთ-ერთ სატელევიზიო გადაცემაში გააკეთა. ევროპული საქართველოს მოქმედი წევრის თქმით, მათი მართველობის პერიოდში ქვეყანაში ძალაზე დამყარებული წესრიგი იყო. აკაკი ბობოხიძის განცხადებას უკვე მოჰყვა პოლიტიკური შეფასებები. ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე წინა ხელისუფლების გადაცდომებს აღიარებს, თუმცა კონკრეტიკისგან თავს იკავებს. რადიკალური ოპოზიციისთვის საინტერესო არ არის რა ხდებოდა წარსულში. მართველი გუნდი კი ბობოხიძის აღიარებას პოლიტიკურ აღსარებას უწოდებს. ქართულ ოცნებაში ამბობენ, რომ წინა ხელისუფლების მართველობა ძალადობასა და ადამიანის უფლებების დარღვევაზე იყო აგებული. მე კოლეგა განსაკუთრებით ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლების გაკეთებულ კომენტარებზე, ან სურს კომენტარების გაკეთება ბუნებრივია. კაკო ბობოხიძეს აქვს თავსაკუთარი მოსაზრება, ხო? ნებრივია იყო გადაცდომები, რაზეც საუბრობდა არაერთხელ თავად მიხეილ სააკაშვილი, საუბრობდი მე და საუბრობდა ძალიან ბევრი გულამთებული ნაციონალური მოძრაობის ამორჩეველი და აქტიური წევრი. ნაციონალური მოძრაობის დროს იქნა ძალიან დიდი მიღწევები, ჩემი აზრით, მიღწეული, მაგალითად დასავლეთთან ურთიერთობების და ქვეყნის დაახლოების, მაგრამ იყო დაშვებული ძალიან ბევრი შეცდომა. და შეეხება კანონის უზენაესობას და სწორედ ამ მართლობის შედეგებს ჩვენ ვიმკით დღესაც. არ მაინტერესებს 20 წლის უკან, მე არა ვარ ისტორიის კვლევით დაკავებული, 20 წლის უკან რა ხდებოდა, ნამდვილად არ მაინტერესებს, მე მაინტერესებს რა ხდება დღეს და რა იქნება ხვალ. ეს არის არა აკაკი ბობოხიძის განცხადება, არამედ აკაკი ბობოხიძის აღსარება. მოდით ასე ვიტყოდი, ეს არის დაგვიანებული
da, ცოტაც იმასთან შედარებით, რაც სინამდვილეში ხდებოდა, თუმცა კარგია, რომ საბოლოო ჯამში ასეთ განცხადებებს უკვე ვისმენთ, იმიტომ რომ ეს დიდი ხნით ადრე უნდა გაეკეთებინათ ნაციონალური მოძრაობის მაშინდელ წარმომადგენლებს. Ყველას გვახსოვს რა ხდებოდა და ალბათ მხოლოდ ერთი განცხადებით შეუძლებელია იმის აღწერა, თუ როგორ მუშაობდა მაშინდელი ხელისუფლება, ისინი არღვევდნენ ყველა ფუნდამენტურ უფლებას, რაზეც დგას თანამედროვე საზოგადოება, რაზეც დგას ევროპა. Ეს დაგვიანებული აღიარება, მაგრამ უნდა დავაფასოთ მაინც ბჭყალებში, რა თქმა უნდა, ბატონი კაკოს გულწრფელობა, ესეც ბჭყალებში ბუნებრივია, სადღაც 10 წლის თავზე, იმასთან დაკავშირებით, რომ თურმე ისინი ძალადობდნენ ქვეყანაზე, ძალადობდნენ ხალხზე. Და ზოგადად იყვნენ მოძალადე ბუნების პოლიტიკოსები, რომლებიც ატერორებდნენ, არბევდნენ და ასე მართავდნენ საქართველოს. Ჯობს გვიან ვიდრე არასოდესო, რა თქმა, მაგრამ მე მგონი ეს ის შემთხვევა, როცა კიდევ ერთხელ გაიგო მკაფიოდ ხალხმა, ვინ იყვნენ ეს ადამიანები. ბოლოს და ბოლოს აღიარებამდე მივიდნენ ყოფილი ხელისუფლების წარმომადგენლები. ჩვენ არ გვახსოვს მათი არც ერთი ბოდიში ათასობით უსაფუძვლოდ, უსამართლოდ დატყვევებულ ნაწამებ ადამიანებზე და დღეს უკვე პირდაპირ თქვა თუნდაც ერთმა მათგანმა, რომ ეს იყო ავტოკრატიული რეჟიმი. Და დიახ, ეს რო ავტოკრატიული რეჟიმი იყო, ეს იცოდა ყველამ, უბრალოდ ისინი არ აღიარებდნენ. Და ეს უკვე წინ გადადგმული ნაბიჯია, ნელ-ნელა იმასაც აღიარებენ, რომ სისტემური წამება ჰქონდათ ქვეყანაში, იმასაც აღიარებენ, რომ ჰქონდათ არაადამიანური რეჟიმი. Ახალი ამბები ორზე ამით დასრულებულია, შეხვდებით ზუსტად 4 საათზე დროებით.